ველდება ჩვენი გადაცემა კიდევ ერთხელ ყოველას მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ყოველას მოგესალმებით და სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის მომდევნო სტუმარს, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორს, მწერალ ბატონ როსტომ ჩხეიძეს. მოგესალმებით ბატონ როსტომ, დიდი ხანია აღარ ყოფნით ხართ ჩვენს ეთერში და ძალიან გვიხარია რომ კლავ ჩვენთან ერთად ხართ. სიმბოლური ორშაბათი დაემთხვა, რომ შაბათი ტრადიციული სტუმარია ბატონ როსტომ. ბატონ როსტომ, ძალიან ფთამ ძალიან მიხარია, მართლა სტუმრად ვიქეცი, მაგრამ მას ძალიან ვიყავი და ვერთ მაქნას რომ ეს სტუმრობა გაგვიხშირდეს. სიამოვნებით. ჩვენს მოხარულები ვიქნებით ნამდვილად. ბატონ როსტომ, წლამდელი წელი არის პირველი, როდესაც უკვე ორჯერ აღინიშნება ილია მართლისხსენების დღეს. პირველი ეს აღნიშნეთ 2 აგვისტოს და დღეს როდესაც არის მისი გარდაცვალების დღე. ტრაგიკული აღსასრულის დღე. ისტორიული დღე. და სწორედ რა თქმა უნდა, ვინ თუ არა თქვენ საუბრებთ ყველაზე მართებულად და კარგად ამის შესახებ. უამრავი თქმულა, ილია გორგინოვეფოს ეწოდებენ, წმინდანია, ყველა სიყვარს, ყველა მაგალითია, მაგრამ ალბათ ილიაზე საუბარი დაასრულებლად შეიძლება და თქვენ ერთ-ერთი ის პიროვნება ბრძანდებით, რომ შეუძლია ნამდვილად ილიაზე ლაპარაკი და რა შეიძლება კიდევ თქვა ილია მართალზე. ილია ჭავჭავაძე მარტო სახელად არ უნდა ვიცოდეთ. ვალდებულნი ვართ, რომ მის გზას მიყვებოდეთ. ყველა ამბობს ახლა რომ ილია გზას მიუყვებიო, ოღონდ რამდენად მართებულია ეს უკვე სხვა ამბავია. აი ილია სული უნდა ჟოლავდეს შენში. აი ეს არის მთავარი. და ილია რას მოგვიწოდებდა? რას შეგვაგონებდა? რომ საქართველო არ არის პატარა ქვეყანა. ეს არის დიდი კულტურის ქვეყანა და აუცილებელია რომ სულიერი მხნეობა გქონდეს და არ ვიყოთ არავის კუდი მდევარი, არც ერთი სახელმწიფოსი. ჩვენ უნდა ვიყოთ მართლა სახელმწიფო. და საქართველოს მაშინ იქნება სახელმწიფო, როცა იქნება ძლიერი კავკასია. ძლიერი კავკასია, ძლიერი საქართველო, რომელიც განსაზღვრავს კავკასიის სიძლიერეს და ეს უკვე ძალიან ძლავრი მოვლენა იქნება. ასე იყო საუკუნის წინათ, ასეა დღეს და ასე იქნება ყოველთვის. და როცა ილია ამას ამბობდა, იგი ეყნობოდა ჩვენს მეფეთა ტრადიციას, ჩვენ სახელმწიფოებრივ აზროვნებას, როცა მიაჩნდა და ბაგრატიონები სულ ამას ამბობდნენ და სულ ამას იმეორებდნენ ქართლის ცხოვრების ქრონიკების სხვას კი არაფერს გვამცნობს, რომ საქართველო და კავკასია ერთი უნდა იყოს ერთმანეთზე გადაჭაჭული. და სულიერი მხნეობა, რას ებრძოდა ილია ჭავჭავაძე უპირველესად? ნიჰილიზმს, ეროვნულ ნიჰილიზმს. ამბობდა რომ ყველაფერს ეშველება, ის რომ დღეს დამოუკიდებლობა არ აგვაქვს, ეს ბევრს არაფერს ნიშნავს. ის რომ ეკონომიკა მოშლილია, ბევრს არაფერს ნიშნავს, იმიტომ რომ თავარია სულიერი ხნეობა გქონდეს. თავარია ნიჰილიზმა არ ჩაგვითრიოს და ყველაფერს მოევლებაო და კიდეც მოუარა. სასწაული იყო, რაც ილია ჭავჭავაძემ ჩაიდინა თავის დროზე, შექმნა ის სახელმწიფო წარმოსახვაში, რომელიც შემდგომ დაფუძნდა. და ეს ძალიან ძნელი იყო, მართლაც ნიჰილიზმის შემთხვევით არ მიხსენებია, იყო მოდებული მთელ ქვეყანას. ჩათრეული ყავდა დიდი და პატარა და მიაჩნდათ რომ საქართველოს არსებობა ეს იყო მარადიულად განწირული რუსეთთან მიმისათვის. დამოუკიდებლად შენ ვერც იქნებოდი ან ირანი ჩაკლაბავდა ან თურქეთი ან რუსეთი და ისევ ბარემ რუსეთმა რაკი მართმადებლები არიან. ახლა გინდა გელმა შეჭამოს და გინდა გრისფერმა ძაღლმა. თავარია რომ არავინაც არ უნდა ჩაკლაპოს და აი ილია ჭავჭავაძე ახალგაზრდა კაცი გამოდის ასპარეზზე და ამბობს იმას, რაც შემდგომ იქცა ჩვენს ეროვნულ ფორმულად, ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნეს. და აი დაასრულა მთელი თავისი არსებობა ილია ჭავჭავაძის რა იყო. ეს შემთხვევით კი არ მოხდა, რომ ტყვია ესროლეს მას. მთელი ცხოვრება იდგა ტყვის წინაშე. აი ეს არის ილიას ცხოვრება. რაც ძალიან ლაღად და ძალიან ძალდაუტანებლად შეხვდა ის ამ სიკვდილს. საიდან ვიცით ეს ყველაფერი? ძალიან იყო ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ აღძრული ის ძალა, რომელიც იმ ჯამად ძალიან ბევრ ამას განაგებდა. ხო, იმპერატორი განაგებს, მაგრამ იმპერატორზე მეტად იმ წუთას ეს ბოლშევიკური სოციალ-დემოკრატია, მეორე უკვე ბოლშევიზმი და ილია ჭავჭავაძე ამას წინასწარ ხედავდა. თუმცა ძალიან ბევრი ვერ ხედავდა და ყველაზე ადრე მაინც ნათქვამი აქვს გაბრიელ ეპისკოპოსს. გაბრიელ ეპისკოპოსმა თქვა, რომ ის რა დღეში ჩვენ ვართ 80-იანი წლების დასაწყისი. ეს ისე საშიში არ არის, რაღაც ძალიან ცუდი ძალა მოდის და ვიცოდეთ რომ იმას თუ არ გადავეღობეთ, განწირულები ვიქნებით. და ჯერ მარქსისტული წრეები არ შექმნილა ჩვენში. ჯერ დასავლეთში, აგერ რუსეთში აღწევს ნელ-ნელა და 90-იანი წლებიდან ჩვენთანაც იწყება და უკვე ნათქვამი აქვს გაბრიელს და
ილია ჭავჭავაძე ხა წინასწარმეტყველი იყო თავისი აზროვნებით, თავისი ბუნებით, თავისი მრწამსი და გარდა ამისა ყურს უგდებდა ძალიან სჯეროდა გაბრიელ ეპისკოპოსისა და მერე უკვე ილია ჭავჭავაძემ განაცხადა რომ მოდის უარესი ძალა, ძალიან საშიში ძალა, როგორღაც უნდა წინ გადაუდგეთო და მას შეენარცხა. და როცა ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ მომზადდა სამოქალაქო მკვლელობა, აი უკვე უჩევდნენ ილიას, რომ იქნებ გარდებოდა აქაობას. თუ ის მიატოვებდა თბილისს და წავიდოდა ყვარელს, იქ აღარ დაუწყებდნენ დებნას. ეს ნიშნავდა, რომ ილია ჭავჭავაძე დაყერა დაყარა ფარხმალი და ყოფილიყო ეარსება. ახლა ვის რას დაუშავებდა უკვე ამ დაუშავებდა მაქსისტული გაგებით, მაგრამ ილია ჭავჭავაძე არ შეეპოვა მანდ რომ მე უნდა ვიყო თბილისში, მე აქ უნდა ვიყო და სხვათა შორის აი ბოლო დღე რომ არის აღწერილი მისი გზავრობისა თბილისიდან საგურამოში, აი ეს ეპიზოდი როცა იგი წყაროსთან აჩერებს ეწს, გადის, გამოდის, ეს ცნობილია, გადის, გამოდის, ტრიალებს რა ვერ გაიგეს რა ხდება, რატო მოხდა ეს. ის გძნობს. მან იცის, წინასწარ ხედავს, იმიტომ რომ სამოქალაქო მკვლელობა ჯერ მარტო ლოგიკურათაც შემთხვევით არ ხდება, როცა ყველაფერი დაწალეს, ყველაფერი დააბრალეს, როცა გაიმეტეს მოსაკლავად უკვე განწირულია, თქვიაც გავარდება. მან იცის და ეგებება ძალიან მშვიდად სიკვდილს და ახსასრულს და გადამწყვეტი მაინც ეს სამოქალაქო მკვლელობა იყო. იქ ბუჩქებში ვინ ჩაჯდებოდა და თქვიას მინისტრო და რა მნიშვნელობა აქვს, ყველა შეიძლება ყოფილიყო. ამიტომ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ნოე ჯორდანია და ფილიპე მახარაძე, ეს ორი ადამიანი, რომლებიც სათავეში ედგნენ ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ წამოწყებულ კამპანიას, საზარელ კამპანიას. ერთმანეთთან ხო იყვნენ დაპირისპირებულები მაშინაც და მერეც, მაგრამ ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ ისინი ერთად შეიკრნენ. ის როგორც მეშევიკებისათვის და ბოლშევიკებისათვის არ არსებობდა უფრო ტრული ძალა, ვიდრე ეროვნული იყო და უნდა მოესპოდა მოესანდაკებინათ და თავარი ფიგურა აქ იყო ილია ჭავჭავაძე. ხა რას წარმოიდგენდნენ, რომ პირიქით შემოუტრიალდებოდათ ეს ყველაფერი და შემდგომში ილია არამც თუ ვერ დაასამარეს და ვერ მოკლეს იმ მკვლელობით პირიქით, უფრო შარავანდით შეიმოსა და დღეს ილია ჭავჭავაძეზე რომ ვდგავართ მის ნაზრევზე, არა მარტო იმიტომ რომ ბევრი რამ რაც ილია ჭავჭავაძეს უწერია ჩვენ გვჭირდება დღეს, არა როგორც ისტორია და გარდასული ხანის სურათები, არამედ აი დღეს ჩვენ თუ გვინდა რომ სწორად დავინახოთ მოვლენები, საერთაშორისო მოვლენები, ჩვენ ილია ჭავჭავაძე ძალიან გვჭირდება და ამის გარდა აი ილია როგორც მოვლენა, როგორც ფიგურა, ადამიანი, რომლის გარეშეც წარმოუდგენელია ჩვენი არსებობა და უნებურად მათ ხელი შეუწყეს ილია ჭავჭავაძის კვლელობით, იმიტომ რომ ეს სხვა შარავანდია, სხვა არის, როცა კლავდა სისხლი იღურება და სისხლი დაკირა მან, რასაც აკეთებდა, სხვანაირად არის განათებული მისი ნაზრევი. მაგრამ ახლა ამდენს ისინი ვერ ფიქრობდნენ, ოღონდ ისტორიის პარადოქსი, ბატონო სოფო და ბატონო კახა. ის დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელიც რამდენიმე წლის მერე დადგა, 11 წლის მერე ილიას მკვლელობიდან ხელში ჩაუვარდათ ილიას ტრებს. სათავეში აღმოჩნდა ჯერ ნოე ჯორდანია და მერე უკვე როცა ემხობა ჩვენი დამოუკიდებლობა უკვე ფილიპე მახარაძე. აი ისინი განსაზღვრავენ და ის დამოუკიდებლობა ეს ახლა გასაგებია, როცა საქართველოს უკვე კარგავს დამოუკიდებლობას და ილიას საწინააღმდეგ გზით უნდა იაროს და ფილიპე მახარაძე ამ მიმართულებას აძლევს, უფრო დამოუკიდებელი ქვეყნის სათავეში რო ილიას კვლელობის ერთ-ერთი თაოსანია, აი ეს არის ისტორიის პარადოქსი. და მაგრამ ასე მოხდა რეალობა. ეს არის და მაშინ რო ილია მეტად გაეთვალისწინებინათ, მაშინ ილიას დროშა აფრიალეს, მაგრამ მეტად რო გაეთვალისწინებინათ დამოუკიდებლობას არ დავკარგავდით. და კიდევ ერთი ამას ყოველთვის მეორებ და დღესაც მინდა გავიმეორო. მათ მოკლეს ილია ჭავჭავაძე არა მარტო როგორც იდეური მოწინააღმდეგე, არამედ როგორც საქართველოს მომავალი პრეზიდენტი. პროცესები ისე მიდიოდა, რომ გარდუვალი იყო, რომ საქართველოს გამოგლეჯდა დამოუკიდებლობას რუსეთის იმპერიას, ეს საერთაშორისო ვითარება უკვე ისე იყო მომწიფებული და ისე იყო დალაგებული და იქ რომ ილია ჭავჭავაძე ყოფილიყო ქვეყნის სათავეში, სხვანაირად წარიმართებოდა ყველაფერი. ახლა ისტორიაზე ასე არ ლაპარაკობენ, რომ ასე რომ მომხდარიყო, როგორ იქნებოდა, მაგრამ შეიძლება ასეც ვიმჯეროთ, რატომაც არა, რაღაც კატეგორიულად ხო არ ვამბობთ, მაგრამ აი ფსიქოლოგიურად აი ილია ჭავჭავაძე რო ყოფილიყო ქვეყნის სათავეში. მეუბნებიან და მიმტკიცებენ, რომ ადრე თუ გვიანო ჩვენო დამოუკიდებლობას მაინც რუსეთი არ დაგვიცმობდა და მაინც შემოვიდოდა ჯარით, მაინც მოხდებოდა,
გააჩნია როდის 1921-ში მოხდებოდა თუ 1946-ში ან ძალიან იმ სამმა წელმა ჩვენ გვაცოცხლა მიუხედავად იმისა რომ ქვეყნის სათავეში იყვნენ სოციალ-დემოკრატები მაინც რომ დამოუკიდებლობა იყო ამ სამმა წელმა ბევრი რამე განსაზღვრა ჩვენ აი 70-იანი წლების მონობაში და დამოუკიდებლობა კიდევ ერთხელ რომ აღვიდგინეთ ის სამი წელიც კი როგორი მნიშვნელოვანი იყო ხა წარმოიგინეთ სამი კი არა ამდენი ამხელა რომ ქონოდა უფრო ასეთი პატარა ქვეყნისთვის როგორიც გადამწყვეტი იქნებოდა და სულ უფრო ადვილად წარიმართებოდა მოვლენები ხა ჩვენ დღეს ტრიალებთ ერთ წრეში და ვერადავერ დავახციეთ თავი მოჯდაებულ წრეს ასე აღარ იქნებოდა როცა ილია ჭავჭავაძე ექნებოდა ქვეყნის თავში და როცა ილია განსაზღვრავდა იმ სტრატეგიას ქვეყნისა რაც თავის ნაწერებში განსაზღვრული აქვს და ერთი რამ არის კიდე როცა იღუპება ილია ჭავჭავაძე მაშინ დაიწერა რომ მაინც გარდაიცვლებოდა ისე ავად იყო ეს არ არის მართალი ილია ჭავჭავაძე სიმართლე ეს არის და დღეს უკვე მტკიცდება და მაშინ გადმოცემებით ესეთი ხალხი ამბობდა რომ ვისაც დაეჯერებოდა რომ ჭაბუკივით იყო 70 წლის კაცი იყო ჭაბუკივით 20 წელი ისე იწოცხლებდა და ისეთ გონებაზე და ისეთ ძალაზე იქნებოდა რომ ვერანგერაფერი დაუდგებოდა წინო ეს იმათაც იწოდნენ თორე მაშინ მოერიდებოდნენ თავისი თუ მოკრებოდა ჯერ ისე აგე ერის მამათ არის წოდებული მერე სენატორი გახდა და აიმაზეც დაძდეს ბრალი ილიას რომ როგორ უღალატა თავის წამსო ჩადგაო იმპერატორის სამსახურში სენატორი რატო გახდაო ილია ჭავჭავაძე არაფერს არ უღალატა მან დაინახა რომ ვითარება იყოს შეცვლილი მას ჰქონდა ძალიან ისეთი ალღო ყველაფერთან ერთად და გონებასთან ერთად ძალიან დიდი ალღო ჰქონდა და სწორედ რასაც ვამბობდი რომ უფრო საშიში ძალა მოდის ახლა ჯერ იმპერატორის ხელში რო იყო ქვეყანა ჩავარდნილი და საშინელ დღეში იყო და უარესი მოხდებოდა და აი დღეს როცა უყურებდა საბჭოთა იმპერია და მეფის დროინდელი იმპერია შედარებაც შედარებაც არ არის გაცლებით უარესი და ჯობდა ისევის მართლობა ყოფილიყო შედარებით ვიდრე ის რაც მოხდა ამასაც ხედავდა ილია ჩეხევა მის სამოქალაქო მკვლელობას უბრალოდ ესე მის ნიმუშია რომ სადამდე შეიძლება ადამიანს დაწამოცილი ნუ ზღარი არ აქვს არაფერს და არაფერს რაც გინდა დააბრალე ხა მკვლელობას რომ დააბრალე ილია ჭავჭავაძეს პირდაპირ აგერ რომ გლეხიო მოაკვლევინაო გადმოდგაო აი ვანზეო 40 თუმნიანი ქურქითო და თქვა როგორ გაბედა მან შემოვიდა და ამწრიად კოკები თავზეო ჩემი ეზო და რატო ასო წყალიო და სოფლის შუაგულში რატო არ არისო და ილია ჭავჭავაძემ თქვა ეხლა ეს 40 თუმნიანი ქურქიო რომ არასოდეს არ ამთონი არც ეხლა ამას თავი დავანებოთო ერთი რამე იცოდეთო დაწერა საპასუხო წერილში რომ ამ ორი წლის მანძილზეო არამც თუ საგურამოშია მის ახლომახლო სოფლებშიო არავინ არ გარდაცვლილა ხა მე რომ აბრალებდო თავის თქმა გარდაიცვალოს ვიღაცა და მე დამაბრალო არავინო და აბა როგორ შეიძლება რომ ასე ცილსან წამებთო და ფილიპე მახარაძის გამოხმაურება აიო დაადასტურა თვითონაც რომ კვლელიაო მისი ნათქვამიდან ეს გამოვიდა აი რანაირ ახლა ზღარი არ არის ეს ულოგიკობას აი ამ ძალადობას საზოგადოებრივი ვაზი და მისი ნათქვამიდან გამოსულა თორე აი ეს სხვა გზა არ აქვს და კიდევ რა მინდა თქვა ძალიან ბევრი ადამიანი მერე თავზე ნაცარს იყრიდა რომ ჩვენო ილია ჭავჭავაძეს გვერდით არ დაუდექითო. ძალიან ბევრი შეეშინდა. იმიტომ რომ საშიში ძალა იყო. ტერორისტები იყვნენ. ზოგი განზე გადგა, ზოგმა აი სინანულით დაიწეს თავის ქნევა რომ უი აბა ილიას ეს რა და ოიმე ილი არა არა გუჯერა როგორ დავიჯეროთ. ეს უკვე ასხალ იმას ცისკულზე წყალს ამბობ თუ არა როგორ დავიჯერე იგივე ფილიპე გოგიჩაიშვილი ვინც დაწერა გადმობეჭდა მოგზაურში დაიბეჭდა საშინელი წერილი ვასო ნაცვლიშვილისა სადაც ერთად იყო მოკრებული ყველა სალანძღავი სიტყვა ეპითეტი და ყველა ცილისწამება ილიაზე ერთად იყო წარმოჩენილი და გადმობეჭდა ივერიაში უკვე რედაქტორი ივერიის არის ფილიპე გოგიჩაიშვილი და წამოძღვარა წერილი რომ როგორო ნუ თუ ილია ჭავჭავაძემ ეს იკადრაო მუთუო კაციო ვინც გლეხებს ხარში ედგაო ახლა გლეხების წინააღმდეგ განაწყობს თავის მოურავსო და აგერ კაცი მოაკვლევინაო ახლა როგორ და საპასუხო წერილის დაბეშტა ილიას გაუჭერდა ძალიან იმან უთხრა მე მოდი ეს არ გინდა რაღაც ეპითეტი ამოი რაღაც ილიას რომ ამას ეტყვი იმასაც ეშინოდა რა ეკლა და სამსონ ფისცხალავა კიდევ ერთი მე რომ ვისეთ ადამიანებს ვინც ღირსეული ხალხი იყო და პარაერთი ღვაწლი მიუძღვით და მე ილიას მოთაყვანეები იყვნენ მაგრამ დაშინდნენ აი სამსონ ფიცხალავა რას იგონებს რომ
ფერიდანიდან ჩამოვიდა ირანიდან ქართველები ორნი ჩამოვიდნენ და გუატარა აჩვენეთ თბილისი მცხეთა და ატარებს ელაპარაკება უხარია რომ ქართველები არიან, უნდათ იმათ რომ ფესვებს დაუბრუნდნენ, დიდი ამბავი ხდება, დიდი საზოგადოებრივი მნიშვნელობა აქვს და ცხეთის სადგურზე გავიხედეო და მოდის ილიაო. და ილიამაც ხო იცოდა რომ ხელები ქართველები იყვნენ, უკვე გასპარსელებული ქართველები არიან ჩამოსული და მიხვდა რომ ისინი არიან და წამოვიდა ღიმილითო ჩვენკენო და იფიქრა რომ მე გავაცნობდით ახლა ილია რომ დაგელაპარაკება და ილია რომ მოგიყვება აქ რა ხდება და როგორ შევაქციე ზურგიო ამას კაცე ხელიო და წავიყვანეო და დღეს უკვე აი რა ვქნა როგორ ცხვენიაო ეს რაც მოხდაო და ეს კარგია ადამიანს რო ცხვენია კარგია რო ინანიებს კარგია რო განიცდის მაგრამ რატო იხდი თავს განსაცდელად რატო იგდებ თავს ამ ყველაფერში აი ეს არის ძალიან ძნელი და აი რევოლუციური ამბები ამას მინდა დაუბრუნდე და საგანგებოდ მინდა აღნიშნო აი დაიწყო რევოლუციური განწყობილებები, რომელიც აგორდა, აგორდა, აგორდა და 905 წლის რევოლუცია თუ რომ არის სახელდებული, აი ეს მოვლენაც მოხდა. ახლა მე გაბუქეს ძალიან, რომ აი რაღაც განსაკუთრებული, რაღაც განსაკუთრებული არ ყოფილა, მაგრამ მაინც მასობრივი შეკრება იყო, მაინც გამოვიდნენ აი თავარ გამზირზე თბილისისა, იძულებული გახდა მე ხელისუფლება რომ დაერბია ესენი და მსხვერპლი არ ყოფილა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეტაკება მოხდა. აი მაშინ საერთო განწყობილება არის ისეთი, რომ აუცილებელია რევოლუცია. ეს რევოლუცია ისეა, რომ აი აკაკი წერეთელიც კი აკაკი წერეთელმა თქვა, რომ აი ძალიან დიდი ამბავი ხდება, დიდი მოვლენა ხდება. იაკობ გოგებაშვილი, რომელიც შინიდან არ გამოდიოდა ხოლმე, მოგეხსენებათ, ავად იყო და ძალიან უფრთხილდებოდა ხოლმე თავს და როგორ დაკანკალებდა და აი ასეთი მნიშვნელოვანი ამბავი ხდება და გამოვიდა მიტინგში ამ გამოსვლებში მიიღო მონაწილეობა. ვაჟა შაველა მაინც უყურებს ილიას და ილია რო არ აქტიურობს, ვაჟამ თქვა რომ აი ამ მიმართულებითო რა ვიცი რამდენად სწორიაო, მაგრამ ხომ არ შეიძლება რომ გადავზარდოთ სოციალური გამოსვლები ეროვნულ გამოსვლებში. აი ეროვნული აჯანყება ხო არ მოამზადოთ და მან მარტო კი არ თქვა. ვაჟა შაველა ამზადებდა ეროვნულ აჯანყებას. აი არაღებდა ხალხ ხევსურეთში, მე კახეთში შეიპირა რაზმები ყავდა და კონსპირაციულად მოქმედებდა ძალიან. და ერთადერთი კაცი, ვინც დაუპირისპირდა და მკვეთრად რევოლუციურ განწყობილებებს, ეს იყო ილია ჭავჭავაძე და რაც რაღაც ყველა იყო გაუგნებული. იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძე როცა გამოდის ასპარეზზე, აი პირველივე მისი სიტყვა რა არის გზავრის წერილებში, რომ რევოლუცია მან ახსენა და ნუ გეშინიათ რაღაც, ეშინიათ ამ ადამიანებს, რომ რევოლუციას რო ახსენებენო. არაფერი არ ხდება ხალხო. რევოლუცია რა არის? წინანი უკანა და უკანანი წინა, აი ეს იცვლება და ეს არის და ესო. ხო, მაგრამ გადის ხანი და ილია ილიას აზროვნება შემობრუნდა და მკვეთრად შემობრუნდა. მან დაინახა ასე უბრალოდ არ არის წინანი უკანა და უკანანი წინა. ამას მოყვება ძალიან დიდი ხელა, ძალიან დიდი გრევა და შეუძლებელია რომ ამ გზით იაროს ქვეყანა. და ილია ჭავჭავაძე რომ ეს ახალგაზრდა კაცი არის ჩამოყალიბებული ლიბერალი, შემდგომში ხდება კონსერვატორი. აი შემოტრიალება, ესეც უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ ვიღაცას გონია რომ ილია ჭავჭავაძე თუ გიყვარს და ეთაყვანები, მაშინ უნდა თქვა რომ ილია ჭავჭავაძე რა თქვა, ადრე ისე იყო ბოლომდე და ერთი და ერთი ის აზრი ქონდა, ასე არ ყოფილა. მის სულიერებაში მოხდა ძალიან დიდი გარდატეხა, ფერისცვალება, ასე არ არის. ადამიანია, სწორხაზობრივობა. არ არის ახლა მაინც და მაინც დიდი ღირსება და იგივე ითქვამს აქ და კიდე მინდა გავიმეორო, ადვილად არ უნდა თქვა, რომ თუნდაც აი ქართველი ვარ, თუნდაც აი მართლმადიდებელი ვარ. ეს შენ თვითონ უნდა მოიპოვო. და შენ უნდა მოიპოვო და ესე კი ვერ მოიპოვებ, ეს ადვილად უნდა მოიპოვო შინაგანი ჭიდილითაც. შენ უნდა მიხვიდი აქამდე და ადვილად ვერ მიდიხარ და რაც უფრო ჭიდილით მიხარ და რაც უფრო შეიცნობ და შეითვისებ ამ ყველაფერს, სულ სხვანაირად წარმოგიდგება და სხვა განზომილებაში ხედავ და ასე იყო ილია ჭავჭავაძე და როცა ამბობს რომ აი რევოლუცია არის მთავარი და აი ეს იზიარებდა ამ დაპირისპირებასაც, ასეც მე ეს მარქსის ამტკიცებდა რომ ეს არის კაცობრიობის ცხოვრება, რომ კლასების დაპირისპირება და გადის ხანი და ილია ჭავჭავაძე ამბობს რომ კაცობრიობის ცხოვრება ადამიანის ცხოვრება არის ერთიანობა,
უნდა მოიძებნოს სხვადასხვა ფენას შორის სულიერი ძაფები და ეს ძაფები არსებობს და ჩვენ ეს განვამტკიცოთ, ნუ დავაშორებთ ერთმანეთს. კადაფასება ბუნებრივია ხო ყველაფრის, ანუ რაც რო გადის ბუნებრივი აფასებ მოვლენებს ვითარებას და შესაბამისად ხდება ყველაფრის შეფასება, ღირებულებების კადაფასება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ქალბატონო სოფო, აი ოთარან ქურივში ჩატეხილი ხიდის გამრთელება. ეს რა არის? სწორედ ძალიან მკვეთრი დაპირისპირება მარქსისტულ აზროვნებასთან, სოციალ-დემოკრატიულ აზროვნებასთან, რომ პირიქით უნდა მოარიგო ერთმანეთს. და ეს ფენები კი არ უნდა დააშორო და საგულისხმო რა არის, როცა ალექსანდრე ორბელიანი ამტკიცებდა, რომ ჩვენთანო ჩვენს ისტორიაში სხვაგვარად იყო გლეხისა და თავადის ცხოვრება. არ იყო ასე ანტაგონისტურად დაპირისპირებული როგორც სხვა ქვეყნებში, აი ერთად იყვნენო. ახლა ეს გამოიწვია პირობებას, გარკვეულ ისტორიულმა პირობებმაც, იმიტომ ცირერიცხოვანი ხალხი რო ვიყავით, თუ ერთად არ იქნებოდით შეკავშირებულები, ვერ შევინარჩუნებდით ვერც სახელმწიფოს და ვერც ჩვენს მეობას. მაგრამ ასე წარიმართო, ასე იყო თუ ისე, მაშინ ცოტა ირონიულად შეხედეს მის ამ ნათქვამს, რომ ესო მისი სურვილია, თვითონ კეთილშობილი კაციაო და უნდაო რომ ასე ყოფილიყო და რაც ასე არ ყოფილიყო და ილია ცოტა ირონიით უყურებდა გადის ხანი და ილიამ პირწმინდად გაიზიარა ეს თვალსაზრისი, რომ არც ყოფილა ისტორიულად და არც არის და არც უნდა იყოს თავადაზნაურობის დაპირისპირება გლეხობასთან. და სხვათა შორის, აი ეს ეპიზოდი მინდა გავიხსენო და ძალიან ნიშანდობლივია და საგულისხმოა. და ხა სხვა კუთხიდან იხსენებენ ხოლმე, ხა ჩვენ ამ კუთხიდან შევხედოთ. გლეხები მღერიან. ილია ჭავჭავაძეს ძალიან უყვარდა სიმღერების მოს. ძალიან კარგად სმენა ჰქონდა შესანიშნავი, იყო თვითონ ვერ მღეროდა ისე. და გლეხები ყავდა კარგი მომღერალი გლეხები და აი 2 აგვისტოს ილიაობაზე ამღერებდა ხოლმე და რომ იმღეროდნენ ისინი და ილიაც აყვებოდა ვერ იცმენდა და ეხლა გლეხები რას ეუბნებიან? ნუ გვიშლი ხელსო რა, ურევ ხო ხედავო და ვაცალებ. ეხლა სად შეიძლება მოხდეს ეს? ხა წარმოვიდგინოთ რუსეთში, რომ გლეხს ეს ერთად გაებედა სიმღერა და მერე ბატონი აყოლოდა და ამას ეთქვა გაჩედი ურევ, ხმას ურევ. ესე ბუნე ილია გაჩერდებოდა, მერე კიდე დაიწყებდა და იქნებ მეც აკვეთდა ის. აი ხოცება. აი წარმოიდგინეთ, თუ ეს მართლა დაპირისპირება მათ შორის. ხო, ეს არ მოხ ვინ გაუბედავდა და მერე მარტო ილიაში არ არის, საქმე რომ ილია არისო ძალიან კეთილშობილი კაცი. იქ ერთ თავადაზნაურობა შეკრებული და იმათ თვალში ილია სახელი გაუწყდებოდა ის რომ სხვანაირად მოაზროვნეები რო ყოფილიყვნენ. მოთის ბუნებრივია. და პირიქით რა უნდა დაუგზე რა ყველა კარგად მღერიან გულიშლი ხელში. ჩეულებრივია. ხო და თან მიხეილ ჯავახიშვილს უწერია და ეს ალბათ ასეც არის, ხა ეს მიხეილის წარმოსახვა არ არის. მიხეილს ნანახი სწავდა ილია და სხვა თავშორის პატარა ბიჭი იყო ილიაობას რო ესწრებოდა, რომ ძალიან უყვარდა ეს სიმღერა ილიასო, ბერი კაცივად ნუ მომკლავ. და ამღერებდა თვითონაც მღერო და აჩუმებდა, მაგრამ მაინც მღერის და რატო? და თითქოს ამ სიმღერაში არის მისი ბედის წერა, თავის ბედის წერას ხედავდა, ხედავდა. არამატო ალბათ იგზნობდა, პირიქით ხედავდა და ძალიან ლაღარ და ძალიან თამამად იქცეოდა რა თქმა უნდა. დასასრულის გამო წავიდეთ სამწუხაროდ ჩვენ ფორმატიდან გამომდინარე და რითაც თქვენ დაიწყეთ რაღაცა იმით რომ დავასრულოთ, მიუხედავთ იმისა რომ მართლაც არის გურგინო მეფე, ილია მართალი ალბათ ყველა ილიას მოყვებით, ყველა ილიას ფოტო უგიდია, რა ვიცი, საოცარი ასე თქვენ პატრი ილიას, მაგრამ სათანადოდ თუ არის შეფასებული და დაფასებული და შესწავლი ილია მისი ღვაწლი, მისი იდეები, მისი სოფხებელობა და ის რასაც შეეწირა ილია. ილია ჭავჭავაძე ზუსტად შეაფასა აკაკი წერეთელი თავის სამკლოვიერო სიტყვაში. საოცრები სიტყვა. ზუსტად არის შეფასებული და იმის იქით ჩვენ ვეღარ წავედით. უბრალოდ ჩვენ შევისწავლით ილიას, წარმოვაჩენთ მის ბიოგრაფიას და ერთი კიდე ძალიან უნდათ რომ მისი მკვლელობა როგორღაც გაასაიდუმლოონ ისევ და ხელის გულზეა და ნუ რავი ნუ ეცდება მკვლელების ვინაობის მიმალვას და სერგო ორჯონიკიძე რო იყო ის იმერელი, ესე ცნობილი ამბავია. და ტყუილ უბრალოდ მიჩქმალავენ, ეს არის რეალობა და ხელის გულზე რაც გიდებს ტყუილ უბრალოდ ნურავენ, ნუ გააყალბებს. ისე ასე თუ ისე ილია, ასე თუ ისე ვიცით, მაგრამ ძალიან ბევრი რამე გვაქვს კიდე შესასწავლი და რაც მთავარია, ეს არის პროგრამა. აი დღეს ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ნამდვილი სახელმწიფო, ილია უნდა წავიკითხოთ და წავიკითხოთ, ჩავხედოთ, იმიტომ რომ არა მარტო ზოგადი სტრატეგიაა განსაზრული იქ, ძალიან ბევრი ნიუანსი გაგიკვირდება, რომ როგორ ეს ნიუანსები როგორ იცოდა? იცოდა. თუმცა ფიქრობ მოწინააღმდეგები დღესაც ყავს ბატონო რუსტომ. არა, ფიქრობ ალბათ.
არიან ასეთი ხალხი, იმიტომ რომ სოციალ-დემოკრატია ეს მარტო პარტია არ არის, ეს აზროვნება. ლიბერალები ვინ არიან? ლიბერალები, რომლებიც თითქოს აღიარებენ ილიას, ლიბერალი იყო, მაგრამ არ არის მათთვის მისაღები ილია, იმიტომ ნამდვილი ილია არის კონსერვატორი. და ამიტომ თან ვიცომ აქებენ და გაიძახიან რომ ილია და ილია, მაგრამ სინამდვილეში ყველანაირად უპირისპირდებიან ილიას მრწამს, ილიას პროგრამას, ყველანაირად. და აი ეს მოწინააღმდეგეობის უნდა ვეცადოთ, რომ აი მოშალოთ ეს წინააღმდეგობის კერა. მთლიანად ვერ გააქრობ, იქნება ბოროტებისა და სიკეთის ჭიდილი, სულ იქნება, მაგრამ რა ჭარბობს, რა ჭარბობს, ეს არის მთავარი. და ილიას სახელი უნდა იყოს არა მარტო დროშა, არამედ ჩვენ უნდა ილიას ვეხმრობოდეს, ვიწოვდეთ და მისით ცხოვრობდეთ. ჩვენ ყოველდღიურობაში უნდა ცხოვრობდეთ ილია ჭავჭავაძის ანდერძის მიხედვით. დიდი მადლობა ბატონოსთან, უღრმესი მადლობა ილია ჭავჭავაძის ხვაძე, მისი კლუბის ხედვით მოგესალმებით, საუბრობდა ბატონი როსტომ ჩხეიძე.